ეს არის გუშინდელი ბიპინ T ჩასხმული, დღეს გავტესტე 190 ფუტკარზე 6 ტკიპა ამოვიდა, 3.1-ია დატკიპიანება. აქ ანუ ბიპინ T მაქვს მარტო გამოყენებული გუშინ 26 ნოემბერს. 25 ნოემბერს ამიტრალის სუბლიმაცია ჩავატარე. მერე რაღაცა ტკიპები მეჩვენა ფუტკარზე რო ათვალიერებდი. 26-ში ბიპინ T ჩავასხი და დღეს გავტესტე. 234 ფუტკარზე 10 ტკიპა ამოვიდა, 4.1-ია დატკიპიანება. აქ ეხლა იგივე სიტუაციაა, კაროჩე, ანუ ამიტრალის სუბლიმაცია 25-ში და 26-ში ბიპინ T. აქ დაბალია დატკიპიანება, 0.6 არის. ნუ კიდე ეხლა აქ აღარ გამიტესტია ამ ვაგონზე. აი ესეთი სიტუაციაა.